გამარჯობა. მე ვარ ქეთი ხატიაშვილი, სპორტსმენი, ტელეწამყვანი და მე ხომ მოგიყვებით რამინდევს დიდ სპორტულ ჩანთაში. ჩემი სპორტული ჩანთა არის უზარმაზარი, რომ ყველაფერი ჩამეტიოს. და ნუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის სპორტული ფეხსაცმელი. რომითაც ვარჯიშობ დარბაზში, დავკონკრეტდები რატომ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სპორტული ფეხსაცმელი მიდის ჩანთაში. ეს არის სპორტული ძირით, რომელიც ძალიან კომფორტულია დარბაზში. ეს ნომერი 1 სპორტული ფეხსაცმელი. ნომერი 2 სპორტული ფეხსაცმელი, ნუ რადგან აქედან ისევ ვარჯიშდა მივდივარ აკადემიაში და ბავშვებთან ვარჯიშობ, არ ვიცი ბევრი მაიცით თუ არა. ეს არის ჩეშკები მხატვრული ტანვარჯიშისთვის და ძალიან კომფორტულია. მე მაქვს და პრეტენზიული ტერფი და ამიტომ თავარია კომფორტულად ვიყო, ამიტომ დამაქვს ესეც. და დამაქვს სპორტული ფეხსაცმელი ნომერი 3 ესეც. ეს არის იოგას ჩუსტები და დარბაზში ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ ფაქტიურად ფეხში შველა ხარ. თავის ლამაზი ბაბქებიც მოყვება. ეს ნომერი 3. ფეხსაცმელი ამოვწურეთ. შემდეგ მიდევს ხომ ტელეფონის ჩასადები, სხვა შორის Wings for Live-ის და ძალიან მიხარია რომ აი ამ სოფლიო რბენის ელჩი ვარ. სავარჯიშოთ, თუ მინდა რომ ტელეფონი გვერდზე მქონდეს, ნუ ესე ხელზე გავიკეთებ ხოლმე და ვარჯიშობ. შემდეგ ეს არის გაზაფხულია მართალია, მაგრამ აიც მიდეს ჩანთაში წელის ქამარი. კარგი საშუალება არის რომ არ გაგიცივდეს ზამთარში წელი. ეს დრო ამოვიღო ჩანთიდან და გადავდი. შემდეგ ეს არის ლახტი, ჩემი ლახტი დამაკ. ხო და ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება წონის დასაკლებად ჩემთვის. და როცა მაქვს ხოლმე რაღაცა ზედმეტი 1-2 კილო, ყველაზე კომფორტულად მაშინ რომ როცა სახტუნავთი ხტუნავ. ყველაზე სტრაფი კარდიო არის და ყველაზე ცოტა სივრცე გჭირდება პრინციპში. სახში შეგიძლია იხტუნავო, ალბათ პარკინგზეც და ყოველთვის თან დამაკ. ასევე, ხო, ჩანთაში მიდევს ვიტამინები. ესეთი დიდი არაფერი, კოვიდის შემდეგ ვსვავდეს და თმა კანი ფრჩხილი. ესეც აუცილებელია. კიდევ მაქვს და ეს სათამაშოები არ არის, ეს არის გასაღები და იმისთვის რომ ძალიან ბევრი რაღაცა მიდევს, ბავშვები რომ ჩუქნიან ხოლმე დარბაზში რაღაცებს, ყველა სხვა შორის თავისი პატარა შინაარსი აქვს აი ამ პატარა სათამაშოს. ძანა მარტივად პოულობ ხოლმე, ერთხელ ჩანთაში ხელს რო ჩავყობ და რამე სათამაშო მოვხდება, ყო ვიცი რომ გასაღები ვიპოვე. აქ არის დარბაზის გასაღები, სახლის გასაღები, მეორე დარბაზის გასაღები. ესე კიდე რა მაქვს? ორი ბლოკნოტი და ერთში სხვათა შორის ვიწერ წონას. ცოტა კი მცხენია, ცოტა ვაფრენ წონაზე, მაგრამ ჩემ წონას ხო ვიწერ და კიდე ჩემი სპორტსმენების წონასაც ვიწერ, ვისაც დასაკლები აქვს წონა, რომ ვაკონტროლო ხოლმე და ცოტა მოტივაცია მიუცე. თანხები. არ ვიცი ოღონდ რატომ აქვს თანხები. მოკლედ, სულ ეს არის, რაც მიდევს ჩემს ჩანთაში და კიდე პატარ-პატარა სპილმანე ვიდევს, რასაც აღარ ამოვიღებ და სხვათა შორის ძალიან კაია, რომ ეს ჩანთის გადაკეთვა მომიწია, დროა მე მგონი რომ განვაახლო და ზამთრიდან გაზაფხულზე გადავიდე. ძალიან ბევრი ნივთი იმიტომ მიდევს, რომ აი ვარჯიშიდან ან გადაღებიდან რომ მივდივარ ტელევიზიაში, მე ისევ ვარჯიშდა ბრუნდები აკადემიაში ბავშვებთან, ამიტომ ჭირდება ძალიან ბევრი სპორტული ფეხსაცმელი, სპორტული ნივთი და როცა ვიცი რომ ყველაფერი თან მაქვს დიდ ჩანთაში, უფრო კომფორტულად გრძნობ თავს. მოგეწონა ვიდეო? სხვებიც დაგაინტერესებს. ევროპოზე დავიწყეთ რამდენიმე ახალი პროექტი. ნახეთ და შეგვიფასეთ. მომდევნო თვეების განმავლობაში ბევრ ჩანთაში ჩავიხედავთ, დავსვათ აბსურდულ შეკითხვებს, მოვისმენთ საკამათო არგუმენტებს და ბევრს ვისეირნებთ. მოკლედ დიდი გეგმები გვაქვს და გამოგვიწერეთ, რამე არ გამოგჩეთ. აბა, შეხვედრამდე.